მეათე ადგილი დეტროიტი ჩარლოტი აუთსაიდერების დაპირისპირება და სუპერ მომენტი მაიკლ კიდ გილკრისტ სუპერსტარ გრეგ მონრო მონროლოგი გჭირდება. აი მეცხრე ადგილი, რა ვარ, ჯავალ, ყველაფერზე წავალ, მაგი ვარ. მაგიჟი ვარ, რა გიჟი ვარ რა. რავალი გაქვთ, ჯავალი ვარ. გამეშვეთ. მერვე პოზიციაზე არის დიდებული კომბინაცია. კრის პოლის პასი და ბემ! ბლეიკ გრიფინი ნუ სულ აი ასე რიხინით აგრძელებს ამ კალათების მოგლეჯას. იცოცხლეთ, ვაიმე! მეშვიდე ადგილი მაიამი ბოსტონი და ეს არის ტერი გამანადგურებლის კატასტროფა ლებრონ ჯეიმსი. მეფე არა, ფარაონი, სასწაული ჩატენვა, იქნებ იმე მიპოვოთ შავი ყუთი, გადი. მეექვსე ადგილი ბრუკლინი ლეიკერსი და ლეგენდა შავი მამბა, მოიწმინდეთ სისხლი, აიღეთ ბამბა, პარამპა. საწყალი, ჯერალდ უოლასი, ჩემი ლოლასი, რა დღეში ჩავარდა? რა დღეში და მეხუთე პოზიცია ნიუ-იორკი, სან ანტონიო, პაბლო პრიჯიონი და მისტერ ჩიტი ჯეი-არ სმიტი. სასწაული მომენტი, ჩვეულებრივი პასი, ალეჰუპად გადააქცია ნიუ-იორკ ნიქსის მეექვსე კაცმა, პრიჯიონი არის ჯინი, გვრიტი, ჯეი-არ სმიტი. მეოთხე ადგილი ისევ Lob City, Los Angeles Clippers-ი, Milwaukee Bucks-ის წინააღმდეგ და ნუ 10,000 ჯერ ვნახეთ ეს მომენტი, მაგრამ მაინც არ მოგვბეზრდება. ჯამალ შამან, აბრაკადაბრა კროუფორდი და ბლეიკ გრიფინდორ. მესამე ადგილი პაკა, პატარა კაცი და ზაკა, ზამბარებიანი კაცი. ნეიტ რობინსონი, რობინზონ კრუზო, რადგან მარტოა ლიგაში ესეთი პატარა და მხტუნავი. პაუ, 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 პაუ. მეორე ადგილზე დუაიტი ეჭიდება ხავს, ჯერალდი ჯორდანს გავს, სანამ ლეიკერსი უსმენს მენდელსონის ვალსს, ჰენდერსონი კლავს და დაფრინავს. კაკო, კაცი კოსმონავტი. ჰოვარდ, მოვარდი. და პირველი ადგილი ყველანაირი ფიზიკის კანონების დარღვევა, სასწაული კრის პაულის გადაცემა და დეანდრე ჯორდანის არაადამიანური ჩატენვა. მაპატიეთ მისის ჯექსონ, მაგრამ ბრენდენ ნაიტი გაიტანეთ მოედნიდან. დეანდრე 3000.